ძალიან მიჭირს. გაუს სადღეს პირობებში ვარ. ბავშვების სანახევროდ მშიურები მყავს. ღამე რო ვიძინებ ხოლმე ბავშვებს დავაძინებ და მაგაზე ვფიქრობ ღმერთო დილით გამომიჩინე ღამე პურის ფასი მაინც რო ბავშვებს პური დავახვედრო რო დილით გაიღვიძებინ და მაგიდაზე პური დაინახო რო მხიარული თვალები ქონდეთ ბავშვებს. Мне камбетები მიყვარს, მაგრამ არა მოქს. მეც მიყვარს კბილეულა, მაგრამ დედიკო ვერ ყიდულობს. მე კიდე ველოსიპედი მინდა, მაგრამ დედიკო მიყვა ფული არა მოქს. ბავშვებს არც საცმელი არ გააჩნიათ, არც სათამაშოები არ გააჩნიათ. მე უბნებიან ხოლმე დედიკო მიყიდეთ ან საცმელი სათამაშოები. მაგრამ რა ვქნა ვერ უწდები სოციალურასაც ვიღებ ეს ყველაფერი საჭმელში მიდის და ვერ ვახერხებ მეგას უსათამაშოებს და ან საცმელში გამომყოით ან ხა ღმერთის და კეთილი ადამიანების იმედი მაქვს. მე ძალიან და სათამაშოები მაჩუკებ.